ახლა ნაჯახზე მიდევს კისერი. დაველოდები ნიშანს ჯალათის. იცი ძვირფასო. ახლა ისევე რა ერთ წამსაც კი არ მოვიპარავდი ჩემი სასჯელის. და ხელებს კეცი. ცრემლებს თითები რომ არ შევაყო. მონეტასავი ზურგს უკან ერთსალ ნერვს. განზრახ უისრი გვამთავე ნახში. არ მინდა ყოფნას ფერფლივით მოვჩი. ხანდახან უნდა ასეც ვფიქრობდე და მიჯობს მოვკვდე ცოტახნით. ზოგჯერ რათა სურვილი არ დამიგროდეს და ყოფნის ძებნა არ დავავალო. საკუთარ ხელებს ხელზე სამძიმო. შენ იცი თავებს სად იმალავენ ტკივილები და როგორ მამძიმებს სიმარტოვეში სიცარიელი. როცა არ ხარ და გეძებ ყოველგან. როგორც ქალაქში გადამთიელი ქუჩებს. არ ვიცი როგორ მოვერგო იმ დღეებს. როცა სხვაგან ხარ ასე უბრალოდ. ჩვეული ცხოვრების წესი. მეურ შენობამ სამიზნე დამსვა და სუიციდის ისარებს მესურის. გოდა ნაჯახზე დაოდე კისერი. მექაჩებიან ტბებით მხეცები. იცი ძვირფასო.